balance. Ჯერ კიდევ სწავლის პროცესში ვარ. ანუ მეორე ხდება შემთხვევა დაწერების შემდეგ გიწევს უკან ისე ახსნა და თავიდან დაწერება, რადგან მინიმალურმა შეცდომამ შეიძლება მთლიანი კონსტრუქცია დაარღვიოს და არ აღმოჩნდეს ისეთი ერთობლიობაში ისეთი ლამაზი, როგორც შეიძლება იყოს. თითო საყურის კეთებას დაახლოებით 1.5-2 საათი მაინც ჭირდება. საყურები, რომლებიც დაამამზადე აქამდე, დამზადებულია საკმაოდ პრიმიტიული ხელსაწყოებით. სახაზავისთვის ვიყენებ ჩემი შვილის რაღაც კუბიკების ხუფს, პატარა სახაზავს, საკანცელარიო დანას, მაკრატელს, ასე თქვა, ისე ჩემი შვილის კუბიკებს ფორმების ასაჭრელად. ამიტომ, როცა ვეცდებით უფრო გავაფართოვოთ ეს ბიზნესი, შევეცდები მოვიძიო რაღაც გრანტები, რათა შევისყიდოთ გილიოტინა და ესეთი მსგავსი რაღაცები, რომელიც დამეხმარება სუსტი სისწორით გადავჭრათ რაღაც ესეთვის დეტალი. Facebook-ის გვერდზე განთავსებული საყურეების შემდეგ წამოვიდა ამის იდეა, რომ მეცადა და ერთი ცალი დამზადებინა საჩუქრად ჩემი მეუღლისთვის. ამ ერთი ცალის დამზადების შემდეგ დიდი მოწონება დაიმსახურა ამ ესეთქა ჩემმა დამზადებულმა საყურემ. შემდეგ დავამზადე რამოდენიმე მეგობრისთვის და მათ ყველამ, ვინც ნახა ეს საყურები, მირჩიეს, რომ ცოტა რაღაც სერიოზული სახე მიმესა. არის შემთხვევები, როდესაც იწყებ დავუშვათ ერთი საყურის კეთებას, რომელიც მონახაზი გაქვს გაკეთებული, ან თუნდაც რაღაც სურათი გაქვს, მაგრამ შემდეგ საყურის კეთების პროცესში უკვე იცვლიას და გადაგვიხსნას ცოტა სხვანაირ საყურეზე. ბევრია ესეთი შემთხვევები, ესეთ დროს უფრო მეტ დროს საჭიროებს, რადგან ცდილობ სხვანაირი შექმნა რაღაცა და ამიტომ გზადაგზა, როცა იცვლება გეზი, თავისთავად დროც მეტი გეკარგება. ასეთ დროს შეიძლება 4 საათიც აკეთო ერთი საყურე. მოცულობით ესეთი დიდი ზომის საყურეზე, რომ შემდეგ მივიღეთ ეს ტიპის საყურე.